ვაგრძელებთ 10 მილიარდი შონას 1000 წლის განმავლობაში ჯეტია ხუთში და დღეს არის დღე მეხუთე, სადაც ჩამოვედით ჩვენს კუნძულზე, რომელიც დიდი ხანია დაიპყრეს როგორც ჩანს და დავუბრუნდებთ 500 მილიონ დოლარს, რომელიც რა თქმა უნდა მერე დაგვეხმარება 10 მილიარდის შოვნაში. წეგან 1000 მილიონი ხო არ ვთქვი, იმიტომ რომ 10 მილიარდი უნდა შევაგროვოთ 1000 დღეში. კაი, რა ვშვებით? პირველ რიგში კარგად დაგვემთხვა, რომ ცოტა წვიმა არის და პატარა სროლები ეხლა აქ გვეპატიება, იმიტომ რომ არ ამგონია ეხლა აქ გაიგონ. და აი დაცვა დგას ბიჭო ზევით. ზევი დაცვა? ჩუმად უნდა გადავიდეთ ეხლა იქეთ მხარეს. ვერ უნდა შეგვამჩნიონ და ნელ-ნელა ეგენი უნდა მოვიცილოთ, იმიტომ რომ ტაქტიკურად ნელ-ნელა ვინც არის კუნძულზე ყველა უნდა ავაყირაოთ. კაი, მაშინ იქიდან უნდა მოუვაროთ. წამოღე ეხლა პირდაპირ რო გადავაჭრე დაგვინახავენ და ეგ შორიდან მოუვაროთ რა და მანამდე თქვენ არ დაგავიწყეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქზე რო გამოვიდეს ყველა მომდენო ვიდეო და ჩემს უკან შეხედეთ რეებია Black Mamba-ის ბოქსები, სადაც Black Mamba-ის სრული ნაკრებია შიგნით. და ამის შესაძენად აუცილებლად უნდა გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე ან კიდე შეხვიდეთ zarkushob.gz-ზე და პირველივე გვერდზე აჭერთ აი ამას. ნაკრებში არის Black Mamba-ის ბალაკლავა, Black Mamba-ის ჩანთა, Black Mamba-ის საათი და Black Mamba-ის პოპსოკეტი. ჯამში სათითაოდ ეს პროდუქტები რო იყიდო 165 ლარის არის დაახლოებით და 120 ლარად შეგიძლიათ ყველაფრის ერთად ყიდვა აი ამ ყუთში. აი უბრალოდ შეხედეთ ყუთიც კი რა ძირს კი აი Black Mamba-ია პირდაპირ ამას შეხედეთ. აი ეს უკვე დანიშნულია ვინმე ნათიას მიუვა ალბათ ხვალ თავის მისამართზე და მოკლედ. ვისაც შეძენა გსურთ აუცილებლად იჩქარეთ, იმიტომ რომ ეს ნაკრები არის რა თქმა უნდა ფასდაკლებული და არის ლიმიტირებული. ჩემი თხოვნა იქნება რომ ვისაც მოგივათ აუცილებლად გააკეთოთ ამ ყუთის unboxing-ი, დადოთ TikTok-ზე, მომნიშნოთ მე და აუცილებლად ყველა ვიდეოს დავარეპოსტებ და პირადად ვნახავ ეხლა. აქ რადევს ამ ფოტოებზეც არის აგერ ნაჩვენები და მოდი ეხლა დღეიდან დაიწყო უკვე ჩვენი მერჩის არიგებები მთელი საქართველოს მასშტაბით და ეტაპობრივად ყველას მიგივათ. 1.50 ყუთი უკვე წასულია. 1.12 ყუთი ეს არის რაც ამ საღამოს შემოვიდა შეკვეთა და მოკლედ რა, ეს ვიდეო რო დაიდება მერე კიდე შემოვა და ესე იგი ხვალიდან ეს ყუთები დარიგდება მთელ საქართველოში. აჭერთ buy now-ს, ირჩევ 12 წლიდან ზევითან 3-დან 12 წლამდე და განსხვავება მხოლოდ ბალაკლავის ზომებშია, დანარჩენი ყველა ერთ იგივე სტანდარტული ზომაა. მაგალითად 12 წლიდან ზევით buy now, შეკავთ თქვენი მონაცემები, აუცილებლად მისამართი დაწერეთ სწორად და დეტალურად. მიუთითეთ თქვენი მობილურის ნომერი, pay now და შემდეგ ჩვეულებრივ გადაიხდით ბარათით და კურიერი მოგიტანთ სადაც არ უნდა იყოთ. და ვისაც ბოქსი არ გსურთ კიდე ცალ-ცალკე ყველაფერი იყიდება, რა თქმა უნდა, ბალაკლავა, საათი, პოპსოკეტიც და ჩანთაც. ხადაო ბიჭო, აი ბოქს აქ დიზაინი აი Black Mamba-ს რო შეეფერება რა. თითოეული ბოქსი სხვათა შორის ჩემი ხელით არის გაკეთებული. ეს წარწერები, გარედან ის ლენტები შემოხვეული სათითაო ჩემი ხელით მაქვს გაკეთებული. ამიტომ როცა შეიძენთ, თამამად შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს ჩემი ყუთი კონკრეტულად ამიკომ გააკეთეო და ყველა ყუთი არის ინდივიდუალური. კაი, იმათ უნდა მიუახლოვდეთ მაშინ ახლა ჩვენ აქ ნელ-ნელა. ფრთხილად. წამოვედით, აი ეს ვერ ვხედავს. პრინციპში კი იყურება აქეთ, მაგრამ ისეთი ჭექა-ქუხილია ხა რო ვისროლეთ, ეხლა რო ვისროლოთ უფრო სწორედ კაციშვილი ვერ გაიგებს ვერაფერს. ან მოდი პრინციპში ესე შემოვალ ეხლა აქ, უახ ჩემი. მამეტ ამის მოცილება რა თქმა უნდა ესენი აქ ზევით უბრალოდ კოშკურას უყურებენ. პირდაპირ იქ ჯარისკაცებთან მივალ რა. ოკეი, მოდი წამოვედეთ აქეთ ესე ფრთხილად. შალვა რა მოღალატე ტიპი. ოპა, აგერ ერთი დაცვა. ავიყვანეთ, ძალიან კაი. ოპა, აგერ კიდე ერთი წინ. ავიყვანეთ ეგეც. წამოდეთ ბიჭებო აქეთ ეხლა აქედან გადავძვრეთ რო რამე მანქანა დავითრიოთ, შევედით შიგნით. ეგ არის. ოპა, აქ ნახე რა კაი მანქანები აყენია, მაგრამ ეს პრინციპში არ გვჭირდება. აქ ვინმე ხო არ დგას კიდე? არა, არავინ არ დგას ხო? ოპა, ოახ ჩემი ბიგჯი ყოფილა, გული გამისკდა ტო. სიტუაცია დავზორე მეთქი რა ხდება თქო. რა ხდება გამისკდა გული ლამის გესრული. ოთხკაციანი მანქანა გვინდა, მოდი აგერ აი. არა, ეს ორიანია, ესეც ორიანი რა იყო ძმა, ყველა ოპა, ამას რანაირად გაიქეცი ძმა? შალვა მოვდივართ, ნელ-ნელა ყველას მივადგებით, მაგრამ ბიჭო, რანაირად ტო? რანაირად წავიდეთ, ოთხკარიანი მანქანა არ არის აქ არაფერი? მიღადაობი, ოთხკარიანი არაფერი არ უყენიათ აქ ტო. აქეთ რა ხდება? აქეთაც არაფერი. აი ძმებო, ჩვენი საქმე ცუდად არის, მანქანა არ უყავს არაფერი და ეხლა დავიჯერ რომ მთელი კუნძული ფეხით უნდა მოვიაროთ, ბიჭო, კაი რა. ცოტა იქით მაინც ჩამოსულიყავით, რა ქვია იმისკენ, სასახლისკენ, მაგრამ რა აზრი იყო მამით პრინციპში. ოპა, აგერ რაღაც მანქანები კი არის და ორი კაცი დგას. ავიყვანეთ ორივე, ძალიან კაი. ეს უცბად ძალიან წამებში რა, ტაქტიკური დარტყმები და კაი ვრანგლერი დგას აგერ ბიჭებო დაჯექით. ნახე რა ძერს კია. წავედით ეხლა აქედან მალე, კაი, აქაური უკვე ადგილობრივი მანქანა გვყავს. ფრთხილად კაციშვილი ვერ ვხედავს. ოპა. დაცვა და ნახე გაუძლიერებია მთელ აეროპორტში. კაი, არა უშავს. შეაჩერეთ მოძრაობა. კი, ძმაო, ახლავე გამარჯობათ. საიდმედი ხართ? რა საიდმედია, ბიჭო, ესენი გონი ისინი არიან წინაზე. კუნძულზე რო იყვნენ შემოსულები ზემდანში რო არიან. შევხვდი 2026 წელს საუკეთესო სკინებით. გადადი კომენტარებში აპენულ ლინკს და გაიარე რეგისტრაცია და ყოველ ახალ მომხმარებელს CS:GO Fast-ი საჩუქრად გადასცემს ერთ random case უფასო და გახსენით winter case-ები, სადაც შეიძლება უახლესი და საკმაოდ ზვირიანი სკინები ამოგივიდეთ საუკეთესო ფასად. ვინ კაცო, ჩვენ რას ლაპარაკობ? ჩვენ ეგ ხალხი ვართ, მოდი აქ. ოპა, ავიყვანეთ. წავიყვანეთ, ესეც ავიყვანეთ. და ეხლა ამისგან იარაღი ავიღოთ როზე ჯობია. წამომოდით ბიჭებო. ეგ არის. დაჯექით. იარაღები ნელ-ნელა ასაგროვებლები გვაქვს. ვიცი და მივხვიდავთ ნელ-ნელა ყველაფერს წავედით, გზით წავედით ჯობია და იმენა სასახლეს დავარტყათ პირდაპირ რა. აქ რა არის, აქ არაფერი არ ხდება. პრინციპში შეგვიძლია ჩვეულებრივად ვიაროთ, მაგრამ არა. აქ ზევით საგუშაგოზე მქონე ვიღაც დგას. დაჯობია მოვიცილოთ, ხო? ყველა, ვინც კი გზაში შეგვხვდება, აბსოლუტურად ყველა, იმიტომ რომ არავინ არ უნდა დავტოვოთ. ეხლა ამ ეგს რო დაინახავს, რო იქით მანქანა წავა, რას იფიქრებს, რომ მანქანა მოდის და გადამოწმეთო, ხო იტყვიან? ხო და მოვიცილოთ რა. არის ვინმე? კი. გამარჯობა. სო, დაწყნარდი, ეგრევე ჩავედით დაბლა. წავედით ბიჭებო ეხლა ჩვენი ჯიპით. აუ მაგარი დაღლილი ვარ, იმენა მთელი დღე ამ ყუთებს ვაკეთებ. ჯერ ამას ამ 10 მოტანა ხო შეგვიძლია ხა ჩვეულებრივ ყუთებს ჩაგვიყარა, მაგრამ არა, იმენა ეს ის ყუთებია, რომ მოვადე Black Mamba-ის ინვენტარს რო ამოვალაგებთ, ისაც მერე აი პროსტა მოგეწონებათ, რო დეივს და შენ თქვენს რაღაცებს ჩადებთ ახლა ნიუსებს და რაღაცებს შეინახავთ ხოლმე რა. წავედით კიდევ სამი საგუშაგო ხო არ არის? აგერ არის. შევამოწმოთ. აუცილებლად ყველა საგუშაგო უნდა გადავამოწმოთ, იმიტომ რომ ვიღაცები მერე გადაცემენ იქით. თქვენკენ ჯიპი წამოვიდა ერთი შეამოწმეთ რა, შეგიმოწმებთ დღეთ და ცხოვრებას თუ მოვედი მან. ავედით ფრთხილად აგერ აქ. გაუმარჯოს. სალამი ძმო, ეგ არის, ჩავედით დაბლა. იყო ვინმე? კი, მაგან ვერ დაგვამოღამა პრინციპში. მაგრამ რა ვიცი, მაინც სიფრთხილეს თავი არ სტკივა რა. დაჯექით. ეხლა ამ კუნძულზე. პრინციპში ეხლა უნდა ჩავიდე ბარისკენ, ბართან შეგვიძლია მამე დაბანაკება რა და ბარი არის აქეთ, დაჯერა დროზე რა. ბარი არის აქეთ მხარეს როგორც მახსოვს. ანუ აქ რამდენჯერაც ჩამოვედით, იმდენჯერ ამინჩი გაგვიმართლა ძალიან მაგრად რა. ეხლა აქ რომ მზე იყოს და ჭექაქუხილი არ იყოს, ხო ყველა გაიგებდა იარაღის მას კუნძული პატარა, ოპა. დაცვა წინ. ვიცი. ერთი, ვახ, მაგარი დაცვა ყავთ იმენა, დაგვინახეს თუ არა, გაიქცენ ეგრევე. ავიღეთ ეხლა ეს იარაღები ამათგან. ეგ არის. გინდა მოგვიგროვდა თოთან კალაშნიკოვი. სეჯი დაჯი ძმა, დაჯი, მაგრად გვიჩქარება, სამი დასაბანაკებელი ადგილი გვინდა რა ეხლა არა და ნელ-ნელა ამ კუნძულზე ყველა უნდა გავანადგუროთ. აქ კაც შვილი არ არის ხო? არა, პრინციპში აქ შეგვიძლია გავჩერდით. სად აქ რა გვინდა? არა, პრინციპში აქ რა გვინდა, აწვიმს აქ. აქედან უნდა გავიდეთ მაშინ და აქ ამ გასვლაში დაცვა ვინც არის, ეგ უნდა მოვიცილოთ, ოპა, აქ არა, აი, წამოვედით. გარეთ იდგებიან ხო ვეჭველი? კი. გავედით გარეთ. გამარჯობა ბიჭებო, მოდი აქ, მოდი, არა, ძმა, შენ სად მიდიხარ, მოდი აქ. თქვენი იარაღები მჭირდება, სხვა კი არაფერი. ავიღეთ ეს იარაღები, ბიჭებო, მოაგროვეთ ეხლა თქვენც რა, იმიტომ რომ მაგარი ომი მოგვიწევს მერე იქ. დაჯე, მალე მოდი ბიჭო, მოდი. ეგ არის. წავედით. წამოვედით ესე აქეთ, აქ არაფერი არ აუ, არა. აქ მანქანა ვერა ხო? აქ ეხა ესე უნდა მოვაყენო ეს მანქანა და მე ვიცი რაც უნდა ვქნა. ჩამოხსენით, ავიყვანეთ ეს. ავიყვანეთ ბიჭო, წინააღმდეგობასაც ვეღარ გვიწევენ უკვე. ეს რა ხდება აქ? ოპა! აუ, ჩემი, ეს რა იყო თო? არ ვიცი, მაგრამ ოპა, ერთი გაგვექცა. ავიყვანეთ. გაიქცე ჩემი. კაი რა, სავზივი ხლა მაგას ამ წვიმაში, ვინმე ხო არ დარჩა აქ არა. რა ვაფეთქეთ აქ რაღაც გაზის ბალონები დო როგორ ჩანს. შენით რა არის? აქ ეს მონაცემები არ გვაინტერესებს, არაფერი არ არის მოკლედ აქ საჭირო. წავედით. ბიჭებო! სად ხართ? Big G, CG. Big G. სად წავიდნენ თო? Big G, CG. ეხლა აქ არ იყვნენ დედასპიცა ვარ? სად წავიდნენ ესენი მეღადაობიან? აუ ეხლა იმედი მაქვს უკნიდან ვიღაც არ მოგვადგა და მე რო იქ შევედი აქ რაღაც სროლები არ იყო და აუ კაროჩე რა. ვიდეოს გადაღების თავის არ მაქვს მართლა ისეთ დაღლილი ვარ დღეს. საინფორმაციო ვიდეო იყო ის ეხლა ჩათვალეთ ამ ყუთების შესახებ რა. ისეთი არაფერი არ გამეკეთებია ეხლა ეს ვიდეო არ არის რა. მაგრამ მაგარი დაღლილი ვარ, აი უაზროდ დაღლილი ვარ და ხვალ დაიდება აუცილებლად მომდენო ვიდეო. მანამდე კი შეგიძლიათ შეიძინოთ Black Mamba-ის ბოქსები სარქუშობ.gz-ზე.